იღუმენი ნიკონი, გულის სიტყვები. მივიღე შენი წერილი. მეცოდება დედა ვალენტინა, მაგრამ უფალმა უკეთ იცის, რა სჭირდება ყოველ ადამიანს. რაც შეეხება თქვენს რწმენას, რომ არ ჩამოვდივარ, გეტყვით, თქვენ საკუთარ თავზე ფიქრობთ, სხვებს კი არ უწევთ ანგარიშს. მე არავის განვიკითხავ, ყველა მეცოდება. მინდა რომ ღვთის მადლით ყველა ცხონდეს, თუნდაც დიდი მწუხარების ფასად. კოზელსკში რამდენიმე დღით ჩამოსვლა ჯერჯერობით არ შემიძლია. დღეს მოსკოვში მივემგზავრები. საქმეებიც მაქვს და თან ვალოდიასაც უნდა დაასხან ხელი მღვდლად. აუცილებელია ჩემი ჩასვლა. ყველას შეგახსენებთ. მრავალი ჭირით, სნეულებით, ცოდვასთან ბრძოლით, სინანულით და სიმდაბლით შედიან ღვთის სასუფეველში. თუ ხორცთა შინა თვისთა თესავთ, ხორცისგანვე მოვიმკით ხრწნილებას, მწუხარებებს, შფოთსა და ბოროტების სხვა ნაყოფებს. ხოლო თუ ღვთის შეწევნით დავთრდგუნავთ ცოდვილ მიდრეკილებებს, აზრებს, სიტყვებს და საქმეებს, სულის სიმშვიდეს, სიმტკიცეს, სინათლეს და სული წმინდის სხვა ნიჭებს მოვიხვეჭთ. შენც ამას გეტყვი, განა შეიძლება ნანობდე, რომ ბოროტება არ ჩაგიდენია? ამ აზრების განვითარებით იმაზე ნაკლებ ცოდვას როდის ჩადიხარ, ვიდრე თავად ბოროტებაა, რადგან სულს ეშმაკებთან საუბრით ხრწნი. ნუ თუ უფალმა, რომელიც ქვეწარმავლებსაც კი ასაზრდოებს, კაცი მიატოვა? მოეშვი მაგ შენს აზრებს. როცა ისინი მოვლენ, ისე დაუხვდი, როგორც შენს წინაშე გამოცხადებულ ეშმაკებს. შენზეა დამოკიდებული, ლოცვით, გულის შემოსრულებით განაგდებ მათ თუ შემოუშვებ, რათა სული დაგინაგვიანონ და წავიდნენ. მერე კი გამრავლებულნი დაბრუნდნენ და უფრო მეტად მოსწყლან შენი სული. ბავშვები არც ერთი არა ხართ. კითხულობთ, ისმენთ, სულიერ საქმეებს კი გაურბიხართ. მხოლოდ ადამიანებს განიკითხავთ, ისე რომ არაფერი იცით. როცა შესაძლებელი იქნება და ღმერთი ჩამაგონებს, ჩამოვალ, ჯანმრთელად იყავი. მოკითხვა და კურთხევა გადაეცი დედა ვალენტინას. ვფიქრობ, იგი განსაკუთრებულ ნუგეშის სცემას არ საჭიროებს. წესით თავად უნდა სცემდეს სხვებს ნუგეშს. ისევე, როგორც მამა მელეტი. რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ იგი ერთხანს კიდევ იცოცხლებს და მეც შევხვდები. შენდობას ვითხოვ მისგან და მეც მიმიტევებია, თუ თავს რაიმეში დამნაშავედ გრძნობს. უფალი შეეწიოს თავისი ჯვრის ბოლომდე ზიდვაში. ყველა მხოლოდ ჯვრის გზით შედის ღვთის სასუფეველში. იმედი მაქვს, რომ ღმერთის შეწევნა არ მოაკლდება. ჩვენთან ყველას ძალიან ეცოდება დედა ვალენტინა. ღრმად თანაუგრძნობენ, მოკითხვებს უთვლიან და ლოცვას პირდებიან. შენდობას თხოვენ და მის ლოცვებს ითხოვენ. მეც ვთხოვ ილოცოს ჩემთვის, ცოდვილისათვის. მშვიდობა და კურთხევა ღვთისა ყველას. შემინდეთ და ილოცეთ ჩემთვის. 1956 წელი.